სადღო ტრანსპორტი სააგენტო შეიქმნა 2011 წელს. ხიდან შექმნის ამ სააგენტოსი ვარ ამ გუნდის წევრი, შესაბამისად გავიარე რამოდენიმე საფეხური. ვიყავი იურიდიული დეპარტამენტის უფროსი, შემდგომ დაუწინაურდი დირექტორის მოადგილის პოზიციაზე, შემდგომ უკვე კონკურსი გავიარე და დავინიშნე სადღო ტრანსპორტი სააგენტოს დირექტორად. ჩემი განათლება თავიდანვე სამართალმცოდნეობით, ასე ვთქვათ, დაიწყო და შემდგომ უკვე აი საზღვაო სამართლის მიმართულებითაც ტექნიკური განათლება ამ მიმართულებით მივიღე, რადგან უკვე საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოში მუშაობდი და დარგს მიუძღვენი თავი. ზოგადად დარგი ძალიან საინტერესო არის. მე თავიდან როდესაც გადავწყვიტე დედაქალაქიდან ბათუმში გადმოსვლა და ქალაქის შეცვლა, სწორედ ამან მიბიძგა, ზღვამ მიბიძგა მსოფლიო საზღვაო დარგში. კაცები დომინირებენ და აქედან გამომდინარე ქალებისთვის ადგილი ძალიან ცოტა არის დარჩენილი. ის გამოწვევები, რაც ჰქონდა ჩვენ ერთად ყველას ქალებს ამ დარგში, ნელ-ნელა ეს, ასე ვთქვათ, ილახება და სახეზეც არის ხო საქართველოს ერთ-ერთი მოწინავე ამ მიმართულებით. რეგიონში არ არსებობს საზღვაო ადმინისტრაცია, რომელსაც ქალი ხელმძღვანელობს. დღეს ძალიან მიხარია, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, იმატებს დღითი დღე ქალბატონების რაოდენობა ამ დარგში თან წამყვან პოზიციებზე. პირველ რიგში მე ყველას და არა მარტო ქალებს მოუწოდებ, რომ მათ უნდა გაბედო. საკუთარი ნაჭუჭიდან უნდა გამოხვიდე, საკუთარი კომფორტის ზონიდან უნდა გამოხვიდე და ისეთი, ასე ვთქვათ, ნაბიჯები გადადგა, რაც შეიძლება თავიდან არ იყოს, ასე ვთქვათ, შენთვის კომფორტული, მაგრამ საბოლოო მიზანს, ასე ვთქვათ, მიაღწიო. საფუძველი არის განათლება. განათლების გარეშე არაფერი არ გამოვა. ვცდილობ, რომ ვიყო ძალიან მეგობრული, არ ვარ მკაცრი, თქო, ვერ მოვიტყუები. როდესაც ამბობენ, რომ თუ რაღაცა კარიერული ადამიანი ხარ, მაშინ ოჯახი და შესაბამისად პირადი ცხოვრება არ აქვს, მე ამას არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ყველა ადამიანს სჭირდება როგორც პირადი, ასევე, ასე ვთქვათ, ის, რომ შენი რეალიზება მოახდინო. მე ვარ ამ გუნდის წევრი. მე არ აღვიქვავ თავს როგორც რაღაცა უფროსად, ან მე ვარ ამ გუნდის წევრი, რომ ვისთან ერთადაც ჩემი ცხოვრების ძალიან დიდ დროს ვატარებ და ძალიან მნიშვნელოვან საქმეებს ვაკეთებ ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ ერთად ვაშენებთ ამ ქვეყნის საზღვაო მომავალს.